ხელით დახატული ქართული კომპიუტერული თამაში სახელწოდებით მისთქოლერ თამაშების უმსხვილეს პლატფორმას სთიმზე ოფიციალურად ჩაეშვა. გამორჩეული გრაფიკის დიზაინისა და ისტორიის მქონე მისთქოლერი თამაშების მწარმოებელი ქართული სტარტაპის Onyx Wing Studios მიერ ორწლიანი მუშაობის შედეგად შეიქმნა და ის ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოს ბენეფიციარია. Თუ რა არის თამაშის ძირითადი სიუჟეტი, როგორი იყო მასზე მუშაობის პროცესი, რა მიმდინარეობა აქვს და რა ძირითად ამოცანას ეფუძნება, ამას უკვე ჩვენი სიუჟეტიდან შევიტყოდ. ირაკლი ჯოლოკავა 21 წლის Onyx Wing Studios თანადამფუძნებელი. ჩვენი სტარტაპი Onyx Wing Studio არის კომპიუტერული თამაშების შემქმნელი კომპანია. იდეა პირველად გაჩნდა 2 წლის წინ თავისუფალ უნივერსიტეტში, სადაც თანაკურსელებმა დაიწყეთ პირველ თამაშზე მუშაობა. 2 წლის მანძილზე ჩვენ ვქმნიდით ამ თამაშს და სასიხარულოდ ერთი კვირის წინ თამაში უკვე გაუშვით ბაზარზე. პირველ რიგში იდეის ინიციატორი იყო ის ფაქტი, რომ თითოეული ჩვენგანი ვართ დიდი მოყვარულები თამაშების და იგივე ლანჩზე, ბრეიქებზე, შესვენებებზე საუბრობდით ხოლმე და ვცვლიდით აზრებს სხვადასხვა თამაშებზე. ამ საუბარში თან იმ ფაქტორებიდან გამომდინარე, რომ ბიზნესის ადმინისტრირებაზე ვსაუბრობდით, გაგვიჩნდა იდეა, მოდი ჩვენი ენთუზიაზმი და სიყვარული ბიზნესში ხوار გამოვხატოთ და ხوار შევქმნათ კომპანია, რომელიც ამ თამაშებს თავად შექმნის. ეს იყო პირველი ინიციატივა და აქედან მეორე აღარც ვფიქრია, რომ დავიწყოთ უკვე მუშაობა ჩვენს პირველ თამაშზე. თამაში ხასიათით არის აზ პლატფორმერი, რომელიც უფრო მარტივენით რო ახსნათ არის პერსონაჟი, რომელსაც ამოგზაურებ ძალიან საინტერესო სამყაროში და შენ დავალებები არის, რომ გასდე ბევრ რთულ დაბრკოლებას. დაბრკოლება შეიძლება იყოს რაღაც მანევრების შესრულება ან თავსატეხები, რომელიც თავსატეხების მოყოლა ადამიანებს ძალიან მოეწონებათ. მთელი ამოცანა არის, რომ გადარჩე ამ მისტიკურ სამყაროში, გახვიდე სხვადასხვა ტურებში და თან გაიცნო და გაიგო თავარი სტორილაინი, ანუ რა არის ისტორია ამ თამაშის მიღმა, რომელიც ძალიან საინტერესო სოდ ვითარდება და თამაშის ბოლოს შეიძლება თავდაყირად ადგეს კიდეს ყველაფერი. Families one of my stories about vengeance about glory matter so delicate. ორი პერსონაჟი არის გოგონა, ივი, რომელიც ცდილობს რომ ამ მისტიკურ სამყაროში გაიკვლიოს გზა და საკუთარი ოჯახის წევრებისთვის გააკეთოს ყველაფერი იმისთვის, რომ ჯერ თავად პირველი თავად გადარჩეს, შემდგომ კი სხვები გადაარჩინოს. მთავარი მომენტი, რაც ეს თამაში გამოირჩევა, არის პირველი ის, რომ არის სრულიად ხელით ნახატი და ეს ძალიან მოწონთ გეიმერებს, მით უმეტეს ეს უცხოეთ, ეს არის რაღაც ეგზოტიკური მომენტი, რომ მთლიანად ხელით არის ნახატული თამაში და ასევე ამას ხასიათში ხელს უწყობს და პირიქით აუმჯობესებს კიდეც ჩვენი მუსიკა, რომელიც ჩვენ სტუდიაშია, ამ შექმნილი და მუსიკისა და ხელით დახატული თამაშის კომბინაცია არის ის, რაც ამ პროდუქტს სცენს უნიკალურობას. თავიდან იყო უფრო მეტად რთული, რადგან მხოლოდ ჩვენ გვჯეროდა ჩვენი თავის და ჩვენი იდეის და მხოლოდ ენთუზიაზმის წყალობით, ყოველდღიურად ეს ერთმანეთის მოტივირებით ვახერხებდით, რომ შევქმნა ეს ყოველივე. თუმცა შემდგომ გამოჩნდა ჯიტა, გამოჩნდა ასევე Shark Tank-ი, სადაც ამ ორი წყაროდან მოიპოვეთ დაფინანსებები. ჯიტადან მოიპოვეთ ორი სხვადასხვა დაფინანსება, ერთი იყო პროტოტიპების გრანტი, მეორე იყო უკვე რეგიონული გრანტი, ხოლო Shark Tank-ში კი პირველ სეზონში მოიპოვეთ დაფინანსება და შევიძინეთ სამი ინვესტორი. შესაბამისად, იმ ფაქტმა, რომ ჩვენი ირწმუნეს ინვესტორებმა, ჯიტამ, ხალხმა, საზოგადოებამ ფრთები შეგვასხა, უკვე გასავლ ქონდა ფანდინგის სახსრები მოვიზიდეთ და ამ ყველაფრიდან გამომდინარე, ბოლო ერთი წელიწადი უკვე შედარებით მარტივი იყო, რადგან ვიცოდით, საით მოდიოდით, ვიცოდით, რომ ქონდა მხარდაჭერა და უკვე აღარაფერი აღარ გვიშლიდა ხელს მიზნის მისაღწევად. გუნჩი ვართ ხუთი წევრი, რომლებიც მუშაობთ სხვადასხვა მიმართულებით, რაც თამაშისთვის არის სპეციფიკური. მუსიკა იწერება ცალკე, თამაშის დიზაინი დგება ცალკე, ასევე იწერება კოდები, თუმცა მთავარი არის ამ პატარა რეცეპტების ერთობლივი კომბინაცია, რომელსაც მთელი გუნდი ერთად ვახდენთ, ერთად უყურებთ, როგორი პროდუქტი გამოდის და დღის ბოლოს ვაჯამებთ იმ დღეს შექმნილ ტურებს, მომენტებს, სესიებს და სხვადასხვა დაბრკოლებებს. ბიზნესის კუთხით რო შევხედოთ, თამაშების ინდუსტრია მუდმივად მზარდი არის, მით უმეტეს მისი აქსელერაცია მოხდა ბოლო 1-2 წლის მანძილზე. ამ ყველაფერს ხელს უწყობს კიდევ ბევრი მნიშვნელოვანი ფაქტორი, იგივე ხელოვნური ინტელექტის გამოჯობესება, ადამიანების მეტი და მეტი ინტერესი ამ ვირტუალურ რეალობაში. შესაბამისად, უფრო დიდი მომავალი ექნება თამაშების ინდუსტრიას, ვიდრე ჯერ კიდევ ეს ჩანს. პლუს ამას ემატება ის, რომ ისეთი პატარა ქვეყნისთვის, როგორიც საქართველოა, ეს ხსნის ყველანაირ დაბრკოლებას და საზღურებს, იმიტომ რომ ჩვენ არ ვართ შეზღუდულები არავითარი საზღურებით, ჩვენ თამაშს ვყიდით მთელი მსოფლიოს მასშტაბით და გლობალიზაციის პირობებში საშუალება გვეძლევა, რომ ჩვენი ქვეყნის ხმა, ჩვენი სტუდიის ხმა მივაწოდოთ მთელ მსოფლიოს. თამაში იყიდება სთიმ პლატფორმაზე
პლატფორმაზე, რომელიც არის თამაშების მსოფლიოში ყველაზე დიდი პლატფორმა. იქ თავმოყრილია უამრავი თამაში, საოცრად წარმატებული თამაშები მთელი მსოფლიოდან. შესაბამისად, თითოეულ მომხმარებელს გეიმერს შეუძლია რომ პლატფორმაზე გაიაროს მარტივი რეგისტრაცია, სულ 5 წუთია რეგისტრაცია და შემდგომ უკვე ჩაწეროს თამაშის სახელწოდება მისთქოლერ search bar-ში და ითამაშოს თამაში. პირველი მაილსტოუნი რაც იყო თამაშის შექმნა, პროდუქტის ბაზარზე გამოშვება, ამას მივახციეთ და ძალიან ბედნიერები ვართ რომ ეს საბოლოოდ შევძელით. თუმცა მთავარი იწყება ახლა. ეს იყო ჩვენი სავიზიტო ბარათი, რითიც უნდა გავეცანით მაყურებელს, აუდიენციას, ინვესტორებს და სხვადასხვა ადამიანებს. ეხლა კი ჩვენი გეგმები უფრო შორს მიდის, ჩვენი იმედები, ჩვენი მოლოდინები, რაც გულისხმობს იმას რომ საბოლოოდ გავხდეთ სრულყოფილი სტუდია, ჩამოყალიბებული სტუდია, რომელიც იმუშავებს მრავალფეროვან სხვადასხვა პროექტებზე, შექმნის უნიკალურ თამაშებს და თავისი ხასიათით მომხმარებელს დაამახსოვრებს თავს. ფიქრობ დღევანდელ დღეს გლობალიზაციის პირობებში, ინტერნეტის პირობებში და უამრავი ტექნოლოგიური წინსვლის პირობებში ნებისმიერ ადამიანს შეუძლია თავისი ოცნება აქციოს რეალობად. შესაბამისად, ჩემს თაღატოლებს, ახალგაზრდებს ურჩევდი რომ არაზდროს არ იფიქრონ რომ გააკეთონ რაიმე ხვალ. როცა რაღაცას იტყვიან, რომ ეს რაღაც კარგი იდეა, მოდი დავიწყოთ დღესვე მასზე მუშაობა. დღეს საქართველოში მით უმეტეს ანტერპრენერული კუთხით არის ძალიან ბევრი მაგარი საშუალება რომ მიწვდე მომხმარებელს, მიიტანო შენი პროდუქტი. ჩვენ ძალიან დიდ გვერდში დგომას თანამდებობას ვცნობთ, როდესაც მედიები გვიკავშირდებიან და ყოველთვის ამ კუთხით არ გვაკლია ყურადღება. შესაბამისად, ფიქრობთ, რომ ანტერპრენერული სტარტაპ გარემო და ეკოსისტემა საქართველოში ახლა არის ისე განვითარებული, როგორც არასდროს, და ამიტომ არავის არაფერი არ უშლის ხელს, რომ დაიწყოს იდეის გენერირება და განხორციელება.